Pandemiden gamdinare cercerobit ჩვენი მოქალაქეებისათვის მხოლოდ შიდა ტურიზმი არის ხელმისაწვდომი. ჩვენ ვცდილობთ ცნობილ თუ ნაკლებად ცნობილ ტურისტულ მიმართულებებს გაუწიოთ პოპულარიზაცია. ამჟამად ჩვენ ვიმყოფებით ერთ-ერთ ღირსშესანიშნავ ადგილას, ეს არის კოლხეთის ეროვნული პარკი პალიასტომის ტბა, მდინარე ფიჩორი, სადაც ჩვენ ამჟამად ვიმყოფებით. Titeuli mokhalakisatvis namdvilat mishnelovania is rom daatvalieron movidnen taviant ojakhebtan ertat amdenat qelas mogitsodebt vestumrot samigrelus regions vestumrot kolkhetis eronul parks